მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და ძალიან მოხარული ვარ რომ გთავაზობთ ვიდეოების ახალ სერიას სათაურით 21 საუკუნის უნარები. ჩვენ ამ თემაზე ერთი ვიდეო უკვე გქონდა და ამ ვიდეოს ძალიან დადებითი გამოხმაურებები მოყვა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ მთელი სერია გაგვეკეთებინა და გთავაზობთ მორიგ ვიდეოს. კრიტიკული აზროვნების ჯგუფში, უნარების ჯგუფში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარი არის მიზეზ შედეგობრივი კავშირების დამყარება. Reasoning არის ინგლისურად, შეიძლება დასაბუთება ვთქვათ, თუმცა შინაარს კარგად გამოხატავს მოკლედ მიზეზ შედეგობრივი კავშირების გამოყოფა და იდენტიფიკაცია, ხო? რაზე არის საუბარი და მე შევეცდები რომ თეორიულადაც განმარტოვა, ასე ვთქვათ, ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირების თემა და ასევე მაგალითიც გამოვიყენო ჩემი პრაქტიკული საქმიანობიდან, ხო? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გარშემო, ანუ იმ ინფორმაციაში, რასაც ჩვენ ვიღებთ გარემოდან და იმაში, რასაც ვაანალიზებთ კონტექსტში, ვაანალიზებთ და იგივე კრიტერიუმებით ვაფასებთ, აუცილებლად არის რაღაცა დაფარული კავშირები, ასე ვთქვათ, ანუ რაღაც მიზეზები და რაღაც შედეგები, ხო? აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ესე იგი რომ მოიღრუბლა, მე ცოტა ხანში გაწვიმდა და მოკლედ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ესე იგი ეს მოღრუბლულობა რაღაც წინაპირობა იყო, ასე ვთქვათ, გაწვიმების მაგალითად, ხო? ან შეიძლება რაღაცა განწყობილება ჩვენი აღმოაჩინოთ, რომ კავშირშია, ვთქვათ, ჩვენ პროდუქტიულობასთან და ესეც მიზეზ-შედეგობრივი კავშირია, ხო? ფაქტურად ყველაფერში კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანი ცდილობს, რომ გამოავლინოს კავშირები, ანუ არ კონდეს ბრტყელი წარმოდგენა სამყაროზე, რომ ეს მოხდა და მე ის მოხდა და რა ვიცი მე რატო, არამედ რაღაცნაირად დააკავშიროს ესენი ერთმანეთს, ხო? და მაგალითისთვის, რომ ილუსტრაცია გავაკეთო, ასე ვთქვათ, ამ მიზეზ-შედეგობრივი კავშირების, გეტყვით, რომ ამ დღეებში მქონდა ერთ-ერთ კომპანიაში, რომელსაც ვეხმარები განვითარებაში, დირექტორთა საბჭოს სხდომა, ესე იგი, რომელიც ძალიან კარგად ჩაიარა და ძალიან კმაყოფილი დარჩნენ, ესე იგი, როგორც კომპანიის ხელმძღვანელები, ასევე მეც ძალიან კმაყოფილი დავრჩი და მოკლედ დადგა ეს საკითხი, დგას ეს საკითხი, რომ ნეტა რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა, ხო? და მე თუ მინდა რომ ეს შედეგი გავიმეო რომ მომავალში, ანუ მომავალშიც ისეთი სხდომები ჩატარდეს, რომელთაც ყველა კმაყოფილი იქნება, მნიშვნელოვანია რომ მიზეზებს მივაგნო, ხო, იმისთვის რომ მე ვიცოდე რა გავიმეო, რომ ანუ რამ გამოიწვია ეს კარგი შედეგი, ამის გააზრება ჩემთვის მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ ვიწყებ ფიქრს იმაზე, რა ხდებოდა დღევანდელ, იმ დღევანდელ კონკრეტულ შეხვედრაზე, ხო? ერთი რაც მახსენდება, ასე ვთქვათ, არის რომ თავიდანვე დასაწყისში შეხვედრის საკმაოდ დრო დაუთმეთ, მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული დრო ქონდა ჯამში, საკმაოდ დრო დაუთმეთ იმ შეხვედრის მიზნების განსაზღვრას და ესე იგი ეს ამაზე როდესაც ფიქრობ რომ ერთ-ერთი მიზეზია რატომაც შედეგიანად და კარგად ჩაიარა შეხვედრამ. ასევე მახსენდება, რომ ყველა იყო კონცენტრირებული, შეხვედრა დავნიშნეთ საკმაოდ ადრე დილით და დილით ჯერ არ არის დაწყებული, ასე ვთქვათ, გამცდენები ოფისში, მათ ოფისში, სადაც შეხვედრა ჩატარდა, ხალხიც კი არ იყო ჯერჯერობით და ანუ ამ ხალხს ჰქონდა საშუალება ტოპ მენეჯერებს კომპანიას, რომ კონცენტრირებული ყოფილიყვნენ, ასე ვთქვათ, ჩვენ საქმიანობაზე და ასევე ჩემი დაკვირვება არის, რომ გახსნილი საუბარი იყო რაღაც მომენტში, შევეხეთ საკმაოდ ისეთ მტკივნეულ თემებს, მაგრამ ძალიან გახსნილად გაგრძელდა პრობლემებზე საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ მე გარე კონსულტანტი ვარ, თუმცა ძალიან ნდობით აღჭურვილი ვარ, ასე ვთქვათ, მათი მხრიდან ურთიერთქმედება გვაქვს ძალიან ეფექტური და ამიტომ მოკლედ გახსნილობა შესამჩნევი იყო ამ შეხვედრაზე, ხო? ესე იგი, ჩვენ ვცდილობთ, რომ შედეგს, რომელსაც ვხედავთ, რომ სხდომამ კარგად ჩაიარა და საკმაოდ კონკრეტული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მივიღეთ და ნაბიჯებიც უკვე დავგეგმეთ, დაუკავშირო აი ამ რეალობებს, ასე ვთქვათ, რაც მოხდა, ხო? შესაბამისად, მოკლედ მე
ჩემი ლოგიკა ამ შემთხვევაში არის, რომ დილით ჩატარება, ასე ვთქვათ, კარგი აზრი იყო, იმიტომ რომ კონცენტრირებული იყო ეს ხალხი, მაქსიმალურად უნდა შევეცადო, რომ მომავალშიც გახსნილები იყვნენ, იმიტომ რომ აი ამ გახსნილობამაც შეიტანა წვლილი, ასე ვთქვათ, კარგი გააცვლების მიღებაში და მესამე რომ დაგეგმვა ჭირდება ყველაფერს და წინასწარ მომზადებაზე დრო, დახარჯული დრო არ არის დაკარგული დრო, ხო? შესაბამისად თეორიულად რომ შევხედოთ ამ ამბავს, მოკლედ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ რომელი შედეგი დადებითი ან უარყოფითი მოყვა რომელ მოქმედებებს, ან რომელმა მიზეზებმა გამოიწვია ეს შედეგები. ხო, ცხადია რომ ყველა მიზეზი ყველა შედეგთან კავშირში არ არის. მაგალითად შეხვედრა ჩატარდა გენერალური დირექტორის ოთახში, ხო, ესეც რეალობაა ამ შეხვედრის და ხა რო ვიფიქროთ რომ ამიტომ მოხდა თუ არ მოხდა ეფექტურად წარმართვა, ფაქტი არ არის, იმიტომ რომ მე მახსენდება სხვა შეხვედრები სხვა გენერალური დირექტორების ოთახებში, რომელიც არც ისე კარგად წავიდა, სადაც ვთქვათ გენერალური დირექტორი დომინირებდა და მოკლედ გახსნილი და დემოკრატიული შეხვედრა ყოველთვის არ გამოდის ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოდის, ხო? ამიტომ ეს არ მივაკუთვნე მიზეზებს, ასე ვთქვათ, ხო, ამ წარმატების, ხო? მეორე არის რომ ესე იგი ცოტანი ვიყავით, 4 ადამიანი ვიყავით და პატარა წრეში, ასე ვთქვათ, ყველას თავისუფლება ჰქონდა გამოხატვის და ახაც შეიძლება ეს მიზეზებს მიაკუთვნო, ან არ მიაკუთვნო მიზეზებს, ხო? ყოველ შემთხვევაში ამის თქმა მინდა, რომ კრიტიკული აზროვნების ძალიან სერიოზული კომპონენტი არის სწორედ მუდმივი სწრაფვა, რომ რაღაცეები დავაკავშიროთ რაღაცეებს. არ არის ფაქტი, რომ ყოველთვის მართალი ვიქნებით და ჩვენ რა დასკვნებსაც გავაკეთებთ, სწორედ ისია, მაგრამ თვითონ მცდელობა იმ მიზეზ შედეგობრივი კავშირების დადგენის, რომ ყველაფერს ჰქონდეს reason, მიზეზი, გამომწვევი მიზეზი, მოკლედ არის კრიტიკული აზროვნების განუყრელი ნაწილი და ამაზე დაყრდნობით შენდება, ასე ვთქვათ, მთელი ჯგუფი კრიტიკული აზროვნების უნარების. ეს იყო დღევანდელი ვიდეოს შინაარსი. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დალაიქეთ, ამით ხვდებით ჩვენც და YouTube-იც რომ მოგწონთ ასეთი ვიდეოები. ასევე მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, YouTube არხი Flowmaster Online, სადაც ყოველკვირეულად ვათავსებთ ახალ საინტერესო ვიდეოებს და დროებით გემშვიდობებით, მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.